Rachteba opozitsiis meore plankze, ganlageba tsnobili jer arts ikaris. Miokhenshi Irakli Okroshultan molaparakebebze tsasul Zurab Nogaidels, partneri konservatorebis mandati magalitad arkhonia. Daitsavit sakartvelos lideri Levan Gachichiladzestan da Pond 2020-is khemtsvanel Erosikits Marishultan ertad saumavlo gegmebze soret Miokhenshi mshjelobnen. Medis tsinasari varaudit am shekhodraze unda qopiliqo demokratiul mozdraobis lideri Nino Burjanadze, tumtsa parlamentis qopili tamshdomare shekhodraze artsasula. Ვისაც ამ პროცესში მონაწილეობის მიღება უნდა, ყველა უნდა გამოთქვას მზადყოფნა ამ პროცესში მონაწილეობის მიღებაზე და მე ერთად უნდა შედგეს ის რასაც თქვენ ახლა ამბობთ, ხო? ვთქვათ მოქმედებების გეგმა, ასე ხო არ არის? მე ხო არ დავწერ მოქმედებების გეგმას პირობითად ვიძახი, რომელიც მე ვიღაცისთვის აუცილებლად შესაძლებელი იქნება. ალბათონ ნინო ბურჯანაძის შესაძლო მონაწილეობას გაერთიანებაში, და ყველამ კარგად ვიცით, რომ ნინო ბურჯანაძე კომპრომისებზე სააკაშვილის რეჟიმთან არ წავა, მაგრამ მიიღებს თუ არა, ვთქვათ ოპოზიციურ გაერთიანებაში მონაწილეობას კალბატონ ნინო და მისი მოძრაობას თვითონ უნდა გადაწყვიტო. ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა უპასუხებს დღეს პოლიტმეტრის შეკითხვებს. საღამშიდობის კალბატონ ნინო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. რატომ არ წახვედით მიუნხენში? იცით რა, ამ ეტაპზე მე არ ჩავთვალე საჭიროთ ამ შეხვედრაში მონაწილეობის მიღება, იქედან გამომდინარე, რომ მე ვთვლი, რომ ახლა რაიმე ტიპის ალიანსზე ან პოლიტიკურ გაერთიანებაზე საუბარი რა თქმა უნდა შეიძლება მიდიოდეს და იმ ადამიანებს აქვთ უფლება, რომ ისაუბრონ, ვინც თვლიან ასეთი შეკრების აუცილებლობას, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა იმ პოლიტიკურმა ძალამ და პარტიამ ან პოლიტიკურმა ლიდერმა, რომელიც რეალურად აპირებს ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლის გაგრძელებას და ქვეყნის გადარჩენისათვის ბრძოლის გაგრძელებას, ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ ჩვენ ხალხს მივცეთ შესაძლებლობა, რომ ხალხმა თავისი აზრი დააფიქსიროს და თქვას ბოლოს და ბოლოს უნდა თუ არ უნდა რომ მოითმინოს ეს ხელისუფლება მომავალში. ამის საუკეთესო შესაძლებლობა გახლავთ სახალხო კრება და მე ვთვლი, რომ სახალხო კრების ირგვლი უნდა იქნეს მაქსიმალურად ძალების მობილიზაცია გაკეთებული პოლიტიკური პარტიების მხრიდან, რომ სახალხო კრება რეალურად შედგეს და საზოგადოებამ შეძლოს თავისი აზრის სახალხო წარმომადგენლობით კრებაზე. თქვენ მიგაჩნიათ და გირჩევნიათ, რომ სახალხო კრების ირგვლი მოხდეს ყველა ლიდერის გაერთიანება და არა სხვა ეპიცენტრი? აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამაში, იმიტომ რომ სახალხო კრება არის ის ერთადერთი წარმონაქმნი ახლა, რომელიც არის წარმოქმნილი საზოგადოებისათვის ძალიან სანდო და ძალიან საპატივცემულო ადამიანების ერთობის საფუძველზე. სახალხო კრება არის ის რეალური მექანიზმი, რომელსაც დღეს ყველაზე მეტად ეშინია ხელისუფლება. სახალხო კრება არის ის მექანიზმი, რომელსაც ესე ადვილად ხელისუფლება ხელს ვერ წამოკრავს, თუმცა კრების დისკრედიტაციის მცდელობა უკვე ხელისუფლებასთან ასოცირებულმა და დაკავშირებულმა მედია საშუალებებმა და ზოგიერთმა, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში ყოფნა ადამიანებმაც სცადეს. სახალხო კრება არის სწორედ ის შესაძლებლობა, სადაც საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას თავისი წარმომადგენლობის და წარმომადგენლების მეშვეობით ექნება შესაძლებლობა, რომ უზარმაზარი მორალურ-პოლიტიკური ძალის აქტი ჩაატაროს და მთელ მსოფლიოს გააგებინოს, რომ ჩვენ არ ვაპირებთ შევეგუოთ იმ უსამართლობას და ქვეყნის დანგრევას რეალურად, რომელსაც ახლა ჩვენ ყოველდღე ვხედავთ. ერთი რამეც არის, იცით, იგივე სახალხო კრება ხა არავინ არ იცის რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ეს არ არის სააკაშვილის წინასწარ დაგეგმილი და დადგმული არჩევნები, ეს იქნება მართლაც რეალური წარმომადგენლობა საზოგადოების. ეხა მე კი შინაგანად აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რა შეხედულებაც ექნებათ იმ ადამიანებს, ვინც იქ საქართველოს მოსახლეობის სახელით შეიკრიბება, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ სახალხო კრებაზე ჩამოსულმა ადამიანებმა თქვან, რომ ჩვენ, ნუ, რაღაც უნდა გადავავადოთ ბრძოლა, ანუ და შევეგუოთ ამ ყველაფერს. სახალხო კრება იტყვის ამას და ამის უფლება და საშუალება ჩვენ საზოგადოებას პოლიტიკოსებმა უნდა მივცეთ. ქავდინო, მაინც ნინო ბურჯანაძე ცდილობს გადმოქაჩვას პოლიტელიტის, ოპოზიციურის თავისკენ. არა, ნინო ბურჯანაძე, არა, უკაცრავად. მე რომ ჩემს გარშემო მქონოდა მცდელობა რაიმე ელიტის ან ნაწილის გადმოქაჩვის, გარწმუნებთ, რომ ამას აუცილებლად მოახერხებდი და შევძლებდი, ნუ რაღაცა დოზით მაინც.
მე აბსოლუტურად შეგნებულად ვაპარაკობ იმას, რომ ისევე როგორც ჩვენი პარტია დემოკრატიული მოძრაობა, სხვათა შორის ბატონი ლევან გაჩიჩილაძე შეერთებული არის დაიცავი საქართველოსთან ერთად სახალხო კრების იდეას, ფორუმაც მხარდაჭერა გამოუცხადა სახალხო კრების იდეას. ეს უკვე სერიოზული სამი კომპონენტი არის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი როლის თამაშზე აცხადებს პრეტენზიას. ასევე სხვა პოლიტიკური ძალებიც და იქ არ არის ლაპარაკი, რომ ან ნინო ბურჯანაძე მიიღებს იქ გადაწყვეტილებას, ან ნინო ბურჯანაძის ირგვლივ ხდება ეს ყველაფერი. ეს არის სახალხო კრება, რომლის ირგვლივაც ჩვენ ყველანი უნდა გავერთიანდეთ და ყველა ძალის ხმევა აბსოლუტურად პოლიტიკური პარტიების, ქართული იდეის, იგივე საარჩევნო გარემოსთვის ბრძოლის, პოლიტიკური პატიმრების უფლებებისათვის დაცვის ბრძოლის უნდა იყოს ამ კრების ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი და კომპონენტები უნდა იყოს ძალიან ბევრი სერიოზული. ხო, ყველა ოპოზიციურ ძალასთან იმუშავებთ ამ მიმართულებით, ანუ არსებობს თქვენთვის გასული ფორმულები ყველა მინუს ვინ? არა, არანაირი მინუსები და პლუსები არ არსებობს ერთი მარტივი მიზეზის გამო. იცით რა, ჩვენ ყველას აგვაქვს უფლება და შესაძლებლობა ძალიან ბევრი მინუსებისთვის საჭირო არგუმენტაცია ჩამოვაყალიბოთ ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან დაკავშირებით, თუნდაც ყველაზე მეტი ამბიციების მქონესთან დაკავშირებით. მაგრამ ჩვენ უნდა გავითავისოთ ერთი რამ. ჩვენ ვებრძვით უზარმაზარ მონსტრს ამ ხელისუფლების სახით. იმ ხელისუფლების სახით, რომელსაც აქვს უზარმაზარი შავი ფული, რომელსაც აქვს ის მანქანა, რასაც პოლიტიზირებული პოლიცია ქვია, აქ მე არ მაქვს ხედველობაში და არ მყავს ხედველობაში პოლიციაში მომუშავე ყველა ადამიანი. მე აკყავს ხედველობაში ის ათეულობით რამდენიმე ათეული ადამიანი, რომელიც ამ სისტემას ხელმძღვანელობს და ის ზონდერბრიგადები, რომელიც ვანოს და მიშას პირად პოლიციათ იქცა. ხელისუფლებას აქვს უზარმაზარი რესურსი, მედია რესურსი, რომელსაც ის აბსოლუტურად აკონტროლებს და ყველა ამ რესურსის მქონე ხელისუფლებასთან ბრძოლა, მით უმეტეს როდესაც ჩვენ ნამდვილად პასუხისმგებლობის გრძნობის მქონე ადამიანები ვართ და ძალიან უფრთხილდებით ქვეყნის სტაბილურობას, ძალიან ძნელი. ამიტომ ჩვენ ის უნდა გავითავისოთ და უნდა გვესმოდეს, რომ ყველა ის ადამიანი, ყველა ის პოლიტიკური ძალა, რომელიც მართლა იბრძვის, ასე ვთქვათ, კი არ იბრალებს, რომ იმ იბრძვის და სინამდვილეში ხელისუფლების საქმეს აკეთებს, ნებსი თუ უნებლიეთ, არამედ მართლა იბრძვის, ყველა ის ადამიანი, ვინც გულწრფელია ხელისუფლების შეცვლის სურვილში და ქვეყნის გადარჩენის სურვილში, უნდა იყოს ეს ქავოტინო. ხომ არ იქნება უტოპია, იმიტომ რომ ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ლოგიკურად შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ მსგავსი ტიპის საერთო შეთანხმება ვერ ხერხდება საერთოდ ოპოზიციურ სპექტრში და შესაბამისად ეს სახალხო კრებაც იქნება შედარებით მცირე ნაწილის ოპოზიციურ სპექტრიდან მოსაზრებების. უნდა იბრძოლოს, მოდით თქვა. ანუ თქვენ მაინც თქვენ ცენტრს აკეთებთ? არა, მე არ გეთანხმებით, ნინო, ეს არ არის ჩემი ცენტრი. ეს არის სახალხო კრება, რომლის ირგვლივაც ყველა ის ადამიანი, ვისაც გულწრფელად უნდა ამ ხელისუფლების შეცვლა, უნდა შეიკრიბოს, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა უბრალოდ ნამდვილად არ არსებობს. არ არსებობს არც ერთი სხვა პოლიტიკური ძალა ან პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც ამას შეძლებს მარტო საზოგადოებასთან ძალიან აქტიური თანამშრომლობის გარეშე. ქალბატონ ნინო, სახალხო კრების თუ მის გარეშე თქვენ მაინც თქვენ თავს სადღაც განიხილავთ? უნებრივია. სადაც განიხილავთ ჩემ ადგილს, იქ ვარ. რომელ არჩევნებში მონაწილედ განიხილავთ თქვენ თავს? რომელ თქვათ კოალიციაში ვისხედავთ უფრო პარტნიორებად ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ყველაზე ნაკლებად საზოგადოებისთვის ცნობილი სწორედ ეს არის, ნინო ბურჯანაძე ამ დროისთვის ჯერჯერობით მარტოა და არ იღებს მონაწილეობას აი ამ კოალიციურ შეთანხმებაში. ნინო, იცით რა, მე ესეთ რამეს ვიტყოდი. მე არ ვთვლი, რომ ნინო ბურჯანაძე და დემოკრატიული მოძრაობა მარტოა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ვართ ჩვენს ხალხთან, იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც შარშან თვეების განმავლობაში იდგნენ წვიმაში, სიცხეში, სიცივეში და ითხოვდნენ ვადამდელ საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებს და მე ძალიან მეამაყება, რომ განსხვავებით სხვა პოლიტიკური ძალებისაგან, რომლებმაც ბევრჯერ შეიცვალეს პოზიცია ამ ერთი წლის განმავლობაში, ჩვენი პარტია იყო ძალიან თანმიმდევრული და ჩვენ არც ერთი წუთით არ გვიღალატია იმ პირობებისათვის, რომელსაც ჩვენ ვაძლევდით იმ ადამიანებს, ვისთან ერთადაც ვიდექით ქუჩაში ამდენი ხნის განმავლობაში. მე ისე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ პარტიაში მიუხედავად უზარმაზარი ზეწოლისა, რომელსაც ხელისუფლება ამ ხნის განმავლობაში უპრეცედენტო ზეწოლას ახორციელებდა ნამდვილად ჩვენს პარტიაზე, ამის და მიუხედავად ჩვენი პარტიიდან არ წასულან ადამიანები და უფრო მეტიც, განსაკუთრებით არჩევნების შემდეგ, როდესაც ადამიანებს აბსოლუტური, ასე ვთქვათ, იმედგაცრუება დაეუფლათ, ჩვენს პარტიაში ყოველდღიურად ძალიან ბევრი ადამიანი მოდის. თუმცა ქალბატონ ნინო, თქვენ მხოლოდ ხელისუფლებას საუბრობთ როგორც პრობლემას თქვენი პარტიისთვის, მაგრამ ძალიან ბევრი თქვენი თანამოაზრისთვის გახდა პრობლემა ის, რომ თქვენ რუსული ვექტორი აერჩიეთ ბოლო პერიოდში საგ
საგარეო კურსის გაუკეთებლად. უკაცრავად, მე ძალიან მწუხარ, რომ ოპოზიციის ცალკეული წარმომადგენლები ჩაჯდნენ იმ სცენარში და არამარტო რუსეთთან მიმართებაში, არამედ ზოგადად არჩევნებთან მიმართებაშიც, რა სცენარიც ხელისუფლებამ დაწერა. მე ნამდვილად ვიცი ძალიან კარგად ჩვენი საზოგადოების განწყობა, რომ აუცილებელია რუსეთთან ურთიერთობის მოგვარება და უფრო კარგად ვიცი კიდევ ის, რომ ჩვენი ქვეყანა ყოველდღიურად საერთაშორისო იზოლაციაში უფრო და უფრო ღრმად ეფლობა. მე ძალიან კარგად ვიცი განსხვავებით როგორ ჩანს თუ გულწრფელად მაკრიტიკებენ, რაშიც ეჭვმეპარება, მაშინ უბრალოდ ამ ადამიანებმა არ იციან თანამედროვე მსოფლიო კონიუნქტურა, რა ხდება საერთაშორისო არენაზე, რას ნიშნავს რეალურად გადატვირთვის ღილაკი, რომელზეც ამერიკის შეერთებულ შტატებთან და შტატებსა და რუსეთ შორის საუბარია, რა პროცესები მიდის რუსეთსა და ევროკავშირ შორის, რა პროცესები მიდის თუნდაც ჩვენს რეგიონში, რა პროცესები მიდის თუნდაც ნაბუკოს მილსადენთან დაკავშირებით, როდესაც ვაშინგტონშიც კი აქტიურად დაიწყო იმაზე ლაპარაკი, რომ ნაბუკოში რუსული გაზი უნდა გავიდეს და ელემენტარულად არ იციან ის, რომ რაც უფრო მეტი დრო გავა ჩვენ, მით უფრო დავშორდებით ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის. თქვენი კოლეგა ოპოზიციონერებს კრიტიკებენ აი თქვენი სულების გამო, რომ ეს ბოლო პერიოდში ჩვენი კოლეგა ოპოზიციონერებს ბურჯანაძის და დემოკრატიული მოძრაობის კრიტიკის ნაცვლად ხელისუფლება რომ ეკრიტიკებინათ წინასაარჩევნო პერიოდში იქნება უფრო მეტი წარმატებისთვის მიიღწია.